ჩემი აზრით ზოგადად ყველაფერი მოწესრიგებული არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის კუთხით უფრო რომ მიექცეს ყურადღება, უკეთესი იქნება. მაგალითად, აი მეტი ყურადღება დაეთმოს ჯანდაცვის რა. გრას გულისხმობთ აი კონკრეტულად? ყველაფერს გულისხმობ. მეტი ინიციატივა, მეტი ურთიერთობა ხალხთან, აი რეგიონებში სოფლის ხალხს უფრო მეტად აქვთ ამაზე პრობლემა. რადგან ამბულატორიების საკითხი ცოტა მოსაწესრიგებელია, რადგან ოჯახის ექიმები არ აქვთ ამის საშუალება, რომ დასაქმნენ სოფელში და მოსახლეობას გვიჭირს მერე უკვე ქალაქად ჩამოსვლა, გვინდა არ გვინდა ტრანსპორტის საკითხიც არის გადასაწყვეტი. დამტკიცდეს, უმკეთებელი არაფერი არ გამოვადა, დამტკიცდეს და მოსარგებდეს ხალხს. Ну, გზები, წყლები, რა ვიცი, გასაკეთებელია წყლები. არაფერი არ ვიცი. რა ვიცი ბუჯეტში რამდენი შედის, რამდენი გამოდის. ორი რამეა გასაკეთებელი, მაგრამ ჩემ აზრს ვინ გაითვალისწინებს სიტყვაზე? მე მარტო იმას ვფიქრობ, რომ ხალხს სამუშაო ადგილები გაუხსნან, მეტი არაფერი. ახალციხე ძირითადად კარგი ბუნების მქონია და სასურველი იქნებოდა, თუ რაიმე ატრაქციონის მსგავსი მოეწყობოდა, რომ თუნდაც ტურისტები რო ჩამოდიან დაბათის სანახავად, რომ დაისვენათ. სოფლებში გენაცვალი, აი წყლის მორწყვას სოფლის, აი მას უნდა მიეხედოს ძალიან, რომ მოსავალი მივიღოთ კარგი, რომ სოფელი ცოტა გაძლიერდეს. აი ეს მიწები გლეხებს უნდა ქონდეს, რომ საძოვარი ქონდეს, რომ ისჩინოს თავი სოფლებში და ქალაქში ინფრასტრუქტურა, აი ეს მოწესრიგდეს ბინები, გარემონტდეს და გალამაზდეს ქალაქი. ყველაზე დიდი პრობლემა არის ახალციხეში ეს კანალიზაციური სისტემა. კარკი ხანი არ არის გაწმენდილი და ზოგიერთი რაიონები, რა თქმა უნდა, გაწმენდილი ეტყობა და ჩვენთან იმაში არ არის გაწმენდილი. გამოსაცვლელია ძალიან ბევრი ხშირადი კარკი წვიმის დროს ყველაფერი ამოდის ზევით. აი ეს ყველაზე დიდი პრობლემა ეგ არის წყალკანალისა და მე მგონი ეგ პირველ რიგში. ხალხი რომ დასაქმდეს, აშენდეს ან ფაბრიკა, ან ქარხანა, რაღაცა, რომ ხალხი დასაქმდეს. გზები დაკეთდეს და სილამაზე გაკეთდეს და სიმშვიდე მიიყვანოს ამ ქვეყანას. მერიას რაც მიმართე, ის არ მიმიღია და რა ვთქვა მეტი. ამ მთავრობიდან ვერაფერს ვერ მიუღებ. გაჩერებული ხალხს მიხედ და დაეხმარონ სხვა არაფერი. მე რა ვიცი, რაც კაის გააკეთებენ, ის ჩვენ გაგვეხარდება. წყლები რო იყოს ყველა უბანში, ასფალტი, აი კაი საქმე რაც გაკეთდება. პირველ რიგში ჯანდაცვა და განათლება, მეტი არაფერი. ჯანდაცვაზე რაღაცა წამოწყებულია, რომ თითქოს პენსიის ინდექსი შემცირდება, რა ქვია, წამლების ამბები და ჯანდაცვა და განათლება კიდე თქვენ. როგორც ესენი აპირებენ, გზა და წყალი ძირითადში, ხო? და დანარჩენი კიდე, რა ვიცი, რამე რო თქვა ისეთი, არ თქვას მოხუცია და თავის თავზე ფიქრობს, აი მოხუცსა თავში საფარი რო შექმნან, აი მოხუცეს პატრონი რო ყავდეთ, რომ მართლა ისე არ დარჩენ, რომ მიმკითხავი არავინ არ ყავდეს, აი ეს მაინტერესებს ძირითადში.